გონია რატომღაც რომ თუ ვაღიარო რომ მე დავიღალე, მჭირდება დასვენება და ენერგიის მოკრება, ეს ჩემს სისტემაზე მიუთითებს. ასე აბსოლუტურად არ არის. ნახეთ, სტაგნაციაშია ადამიანი შეიძლება შევიდეს, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს იყო ძლიერი. ძალიან დიდხანს მუშაობდა ზუსტად თავისი შესაძლებლობების ზღვარზე. და ეხლა ჩვენი შესაძლებლობები, ჩვენი რესურსები, ჩვენი ენერგია ამოუწურავი ხომ არა? კარგია ასე იყოს, მაგრამ ამოწურვადია. ისე როგორც პრინციპში ძალიან ბევრი ბუნებრივი რესურსი ხო? და ამდენად ის რომ მე ვაღიარო რომ მე დავიღალე და მჭირდება დასვენება, ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს იმას რომ მე ვარ სუსტი. პირიქით, ზუსტად ძლიერი რო ვიყავი, კაი ხანი. ამიტომაც ეხლა ჭირდება, ხო, თუნდაც ვიმსახურებ. აი ნახეთ, როდესაც ძალიან დაძაბულები ვართ, თქვა სტრესულ სიტუაციაში ვართ, ამ დროს ჩვენ მაქსიმალურად მობილიზებულები ვართ, რომ იმ სტრესიდან გამოვიდეთ, მაგრამ როდესაც ეს სტრესორი ჩაივლის, ან რაღაცა საშიშროება, რომელიც იყო და რასაც უმკლავდებოდი, გაივლის, მერე რას გრძნობთ ორგანიზმში? ყველას ქონია ასეთი სიტუაცია, ხო, ძალიან დაჭიმული ვარ, დამთავრდა, ყველაფერი კარგადაა. და უკვე დავიშალე. ხო? იმიტომ რომ ადამიანის ორგანიზმი არ არის, როგორ გითხრათ, ქვა.